როგორ ხო შეიძლება ზევით რა გამარჯობა არა მისცე როგორ საჩხერის სამედიცინო ცენტრის დერეფნებში დიდი ხანია არ ჩაუვლია. ამის მიუხედავად ყველა დეტალი და კუთხე მაინც ნაცნობი და ახლობელია. მოულოდნელი შეხვედრები კოლეგებთან და პაციენტებთან. პატარები მოიყვანეთ მეგობრებში თუ დიდები. ესენ ხო კარგად არის. კაიხა, კარგად ახართ მოწყობილები და? კარგად ძალიან. რამდენი გიწევთ პაციენტი? ამჟამად 5 გიწევს, 6 ყავდა, 1 გაიწერა. კორონაროგრაფიებს აკეთებთ? დიახ. შაბათ-კვირაობით თუ სამშაბათში? სასწრაფო შემთხვევაში გამოძახებითაც ვახდები. უკვე 2 წელზე მეტია ცარიელია მისი სამუშაო ოთახიც. ეს თქვენი ოთახი იყო? ეს იყო ჩემი სამუშაო ოთახი. ამისი ნახაზები, საავადმყოფოსი. საავადმყოფოს ნახაზები. შემოვლობაზე რომ შევდიოდი ჩაფხუტი. ეს თლიანად ის არის საავადმყოფოს მასალები არის არქიტექტურული გეგმები, ტექნოლოგიური გეგმები. აქ არის თავმოყრილი. რამდენი ხანია აქ ვარ? 2 წელი და 2 თვე. აუ ეს რა კაი რაღაცები არის რა. ეს არის მონიტორზე, ხელოვნურ სუნთქვაზე როცა არის პაციენტი, ამას საერთოდ კონტურზე, ამას თვითონ მონიტორზე და ამონას სუნთქაში ნახშირის ჟანგის სპარციალურ წნევას გიზომავს. ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი დეტალია მონიტორინგის. საათი აღარ გაჩერებული. ამდენი ხანს ვერ ძლებს ელემენტი. საჩხერის სამედიცინო ცენტრი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამოქმედებამდე ერთ-ერთი პირველთაგანი იყო, სადაც პაციენტის ჯანმრთელობას ფინანსების უქონლობის გამო პრობლემა არ შექმნია. 2 წლის შემდეგ უკვე მინისტრი სერგეენკო იხსენებს, რომ ამ სამედიცინო ცენტრის კონცეფცია მიზნად ისახავდა ისეთი მოდელის შექმნას, რომელიც დაეხმარებოდა ნებისმიერ ადამიანს, მიუხედავად მისი სოციალური მდგომარეობის თუ მატერიალური კუთვნილებისა. ჩვენ ხავართ საჩხერის სამედიცინო ცენტრში. ახალი კორპუსის მესამე სართულზე სამიანო განყოფილებაში ამ საოპერაციაში კეთდება საკეისრო კვეთები. თქვენ ხშირად ხართ აქ თუ ნაკლებად? მე სულ აქ ვიყავ პრაქტიკულად, როცა ეს შენობა იყო ჯერ უბრალოდ ბეტონის სვეტები და თლიანად მთელი პროცესი დაპროექტების, აღჭურვის, მომზადების და ოპერირების ფაქტიურად ერთად გავიარეთ ამ შენობებთან და ტექნოლოგიებთან ერთად. დღეს რომ მოხდით 2 წლის შემდეგ რა იგრძნით? ძირითადად პოზიტიური, იმიტომ რომ მთელი ამოცანა ეს იყო, რომ შეგვექმნა ესეთი სისტემა, რომელიც ადამიანს არ მიცემდა იმის რისკის საშუალებას, რომ უფულობის გამო სიცოცხლე აჯანმრთელობა დაეკარგა. ამაში ბევრი შრომა ჩაიდო, ბევრი რესურსი ჩაიდო და ძირითადად, რა თქმა უნდა, პოზიტიურია ეს ყველაფერი, რაც შემექმნა ამ 2 წლის არ ყოფნის შემდეგ განწყობა, თუმცა გამახსენდა კონკრეტული ტექნიკური პრობლემები, როგორ მიწევდა იქ მშენებლებთან არც თუ ისე რაფინირებული ურთიერთობები თითოეულ დეტალზე და თითოეულ ტექნოლოგიურ ნიუანსზე. მაგრამ კარგია, ძალიან მიხარია, რომ ეს შენარჩუნებული არის და ფუნქციონირებს. ამიტომ გითხოთ, როდესაც თქვენ ძალიან ბევრ კომენტარში საუბრობთ ხოლმე საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამაზე, სულ ახსენებთ ახშერ შემთხვევაში სწორედ საჩხერის სამედიცინო ცენტრს. აი, რა კუთხით ახსენებთ და აი კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ეს ყველაფერი იგივე ჩვენს მაყურებელს საზოგადოებას. საჩხერის სამედიცინო ცენტრის მთავარი კონცეფცია და პრინციპში ერთადერთი კონცეფცია იყო ის წინა წლებში სანამ დაიწყებოდა საყოველთაო ჯანდაცვის პროექტი, იყო ის რომ ადამიანს უფულობის გამო არ დაეკარგა სიცოცხლე, არ მომკვდარიყო უფულობის გამო, რომ შეგვექმნა ისეთი სტრუქტურა, ისეთი მოდული, რომელიც დაეხმარებოდა ადამიანებს მიუხედავად მათი სოციალური მდგომარეობისა, საცხოვრებელი ადგილისა თუ რაიმე სხვა კუთვნილებისა. ამას მაშინ ვახერხებდით იმით, რომ ნებისმიერი ადამიანი გადაუდებელი მდგომარეობით ვინც არ უნდა მოსულიყო, შეგვეძლო რომ დავხმარებოდეთ ყველას და ჩაგვეტარებია
ასე ვთქვათ, მაღალი ხარისხის სამედიცინო დახმარება. ამოცანა იყო, რომ ამ მოდელის გავრცელება მოხდარიყო მთლიანად საქართველოს მასშტაბით, რომ არა მარტო ერთ დაწესებულებაში, არა მარტო ერთ რაიონში, არამედ მთლიანად საქართველოში გავრცელებული იყო ის, რომ უფულობის გამო ადამიანი არ მომკვდარიყო. სწორედ ეს იყო მთავარი იდეა საჩხერის სამედიცინო ცენტრის და ეს არის მთავარი იდეა საყოველთაო ჯანდაცვის, რომელზეც მოხდა გავრცელება, ექსტრაპოლაცია იმ მოდელის, რაც იყო აქ წლების წინ საყოველთაო ჯანდაცვამდე. ეს 2 წელი გავიდა ამ საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის ამოქმედება. რა გარკვეული შეჯამება რომ გავაკეთოთ. ჩვენ ჩავწერეთ ძალიან ბევრი მადლიერი პაციენტი, ძალიან ბევრი ოფილი სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელი თუ რიგითი ექიმი. თუმცა არის გარკვეული, თქვათ, უკმაყოფილებებიც ოპონენტების მხრიდან. რომ შემაჯამოთ აი ამ პროგრამის ამოქმედებიდან 2 წლის თავზე რა მდგომარეობა გვაქვს? ჩემთვის რა თქმა უნდა არ იქნება ძალიან კომფორტული, ერთგვარად უხერხულიც იქნება ამაზე საუბარი, თუმცა ჩატარებული არის დამოუკიდებელი კვლევები ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, რომლებიც ცალსახად ადასტურებენ, რომ აი ასეთი ტიპის პროექტებში 90%-ზე მეტი კმაყოფილება მოსახლეობის არის დაფიქსირებული, რაც ძალიან დიდი წარმატების მაჩვენებელი არის. ეს დიდი მიღწევა არის რეალურად. რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნება რაღაც შესაძლებელი, რაღაც გასაუმჯობესებელი, ეს ნებისმიერ საქმეს ახასიათებს, თუმცა ჯანდაცვას პლუს დამატებით ბევრი სპეციფიკიდან ერთი დამატებითი სპეციფიკა აქვს, რომ საზოგადოების მოლოდინი ყოველთვის აღემატება იმ რეალობას, რისი მიწოდება შესაძლებელი არის. ამ 2 წლის შეჯამებას მე ცალსახად ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ყალბით თავმდაბლობის გარეშე, თუნდაც იმიტომ რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ არის ჩემი პირადი დამსახურება, არამედ ეს არის მთავრობის მთლიანი გუნდის დამსახურება, რომ ეს პროექტი ცალსახად წარმატებულია და ჩვენ ათეულობით და ასეულობით ათასი ადამიანი ვიხსენით იმ ორი მთავარი რისკისგან, რაც ჰქონდა პროექტის დასაწყისში. შემდეგი ეტაპი არის უკვე მოსახლეობის დახმარება იმაზე, რომ გარკვეულ მედიკამენტებზე, რომელიც პირველად დანიშნულების არის, ხელმისაწვდომობა გაუზარდოთ. აქამდე ჩვენ შევძელით C ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტებთან, თუმცა ძირითადი მთავარი პროექტი წინ არის და მე იმედი მაქვს, რომ სულ მალე დაიწყება და ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე შევძლებთ სოციალური პროექტის განხორციელებას მედიკამენტების ხელმისაწვდომობაზე. მიმდინარე და შემდეგი ეტაპის ამოცანა არის ხარისხის, სამედიცინო მოვლის ხარისხის გაუმჯობესება, ისევე როგორც ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, რომელიც საშუალებას მიცემს ჩვენ სამედიცინო საზოგადოებას, რომ ბევრად ნაკლები, ასე ვთქვათ, დანახარჯებით, ბევრად უფრო ხარისხიანად დაეხმარონ ჩვენს მოქალაქეებს. ამჟამად საჩხერის სამედიცინო ცენტრი პაციენტებს საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ემსახურება. დღეში აქ სხვადასხვა პრობლემით ათობით ბენეფიციარი შემოდის. საერთოდ მოქმედი კაცი ვარ, ტყუილად ერთერდები. და მოსაკლები დარჩა კარალიუკი. ხო და დღის ნახევარში მივიდი კიდე და მომდენ ეკრიფა. ხო და წერდა გითხარი, მიუხედავად გამოცდილებისა, მაინც დაუშვი შეცდომა. ხმელთოც მოვიდა ხელი და მიემწყურა აიღა და წამოვიდი ეს და დერეჩი ეს. რამდენი ის გამოვიარენე ახლა თქვენ თვითონ ხედავთ. ამის გავსი არ ყოფილა არასდროშიც. არასდროს როგორ გასაზრდიში იყო ხალხი და მაინც ცხოვრობდა. ახლა რა ვიცი, ამნაირი სიზმარშიც ამოენანება არ არის. რამდენი პაციენტის წევს ყველა შეერთებული აქვს მონიტორი და კონტროლდება ძირითადი სასიცოცხლო მაჩვენებლები, კარდიოგრამა, სისხლის ჟანგბადით გაჯერება, სუნთქვის სიხშირე. ყველა მონიტორი შეერთებული არის აქ ცენტრალურ პოსტზე და მონაცემები არის გამოტანილი, რომ აქ ვინც არის მორიგი, შეუძლია აქედანვე აკონტროლოს, რომ რა ხდება, რამე იცვლება, არ იცვლება. და აქვე არის ყველა ძირითადი დოკუმენტაცია მორიგეობის, გრაფიკები, დანიშნულებები პაციენტების და გამარჯობა. ესენი შეტყობინება მომიოდა დადებით პასუხი. რა პაციენტის პირადობა. იდანდო დადებითი პასუხი. 14672 ლარიდან დაგიფინანსდა 13204 ლარი. საჩხერიდან უკვე თბილისში საყოველთაო ჯანდაცვის ერთ-ერთ სერვის ცენტრში ვინაცვლებთ. სწორედ აქ ხდება პროგრამის ფარგლებში სხვადასხვა სახის სამედიცინო მომსახურებაზე დოკუმენტაციის ჩაბარება. საბუთების დამუშავების შემდეგ პაციენტი სატელეფონო შეტყობინების მეშვეობით იღებს დაფინანსებაზე დასტურს, ის შემდეგაც სამედიცინო დაწესებულებას მიმართავს.
ძალიან კმაყოფილი ვარ, უნდა გავიკეთო ოპერაცია კი შიში მაქვს, მაგრამ ძალიან გახარებული ვარ, რომ მაინც ამ ხელა თანხა არ დამიჯდება უფრო ნაკლები. ძალიან ბევრი ვიცი, რომ ბინები ჩადეს და რაები არ გაყიდეს, რომ მაინც რაღაცა თანხა ძალიან დიდი იყო და ეხლა კიდე ძალიან კარგი. საყოველთაო ჯანდაცვას მომართეთ ონკოლოგიური პრობლემით, დაგვიფინანსეს უკვე 3 კურსი, 80% და ეხლა უკვე ჩაბარებული მაქვს საბუთები, რომ უნდა ჩატარდეს ქირურგიული ჩარევით და პასუხისმგებლობები დადებით. საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის ამოქმედებიდან 2 წლის შემდეგ საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების შეფასებებთან ერთად პროექტის წარმატების მაჩვენებელი არსებული სტატისტიკაა. 2013-2014 წლებში პროგრამის ფარგლებში სამედიცინო მომსახურება 850,173 ბენეფიციარს გაეწია. აქედან გადაუდებელი ამბულატორიული მომსახურებით ისარგებლა 507,347-მა, გადაუდებელი სტაციონარული მომსახურებით 170,458-მა, გეგმიური ქირურგიული მომსახურებით 73,547-მა, კარდიოქირურგიული სერვისით 2,542 პაციენტმა. პროექტის ფარგლებში მშობიარობისა და საკეისრო კვერეთის საერთო რაოდენობამ 62,582-ს გადააჭარბა. დავით გაგუას კლინიკაში საყოველთაო ჯანდაცვით უკვე 5,223 ქალბატონმა ისარგებლა. მშობიარობათა 80%-ის თანადაფინანსება აქ სწორედ პროგრამით ხდება. სახელმწიფოს მიერ ფიზიოლოგიური მშობიარობა 500, ხოლო საკეისრო კვეთა 800 ლარით ფინანსდება. სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელი ამბობს, რომ საგრძნობლად გაზრდილია მშობიარობათა საერთო რიცხვიც. პაციენტებმა ამოისუთქეს, ასე ვთქვათ. იმათ, ვისაც არ შეეძლოთ მოსულიყო ჩვენთან, თუნდაც იმიტომ, რომ თუ არ იყო დაზღვეული, მას არ ჰქონდა თანხა, რომ ეკეთებინა ოპერაცია, ან თუნდაც მშობიარობისთვის მოსულიყო, ამ თვალსაზრისით მათ ძალიან დიდი შეღავათი აქვთ. საყოველთაო დაზღვევის პირობებში თვითონ მომართვიანობა მოიმატა ძალიან და შესაძლებლობა გაუჩნდათ. პრაქტიკულად ეს მინიმალური თანხა არის. ჩვენთან გადასახადი პრაქტიკულად უჯდება სულ 150 ლარი. და თუ პროგრამულად არის როგორც უწევდა ისინი, მათ საერთოდ იმათვის უფასო არის. პირველად ვისარგებლე საყოველთაო დაზღვევით, დამიფინანსა 500 ლარით. კმაყოფილი ვარ მომსახურების ხარისხითაც. და მომიცი. ნამდვილად სტიმულია მომავალი დედებისთვის. პირველად სარგებლობ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით და ეს ჩემი ოჯახისთვის ძალიან დიდი შვება არის. ამ პროგრამის მეშვეობით გაიზრდება მშობიარობის რიცხვი და ეს ალბათ ხალისი იქნება ყველა ახალგაზრდისთვის, რომ გააჩინონ ერთი და მრავალი შვილი. ეს არის პაციენტი, რომელიც არის 80 წელს გადაშორებული, იყო არასტაბილური სტენოკარდიით. კარდიოქირურგი ზაზა კაციტაძე საოპერაციოდან რამდენიმე წუთის წინ გამოვიდა. კორონარული შუნტირება 82 წლის მამაკაცს გაუკეთდა. პაციენტის მდგომარეობის შესახებ ექიმი ჩვენს გადამღებ ჯგუფს უყვება. ეს არის პაციენტი, რომელსაც მოგახსენეთ, 80 წელს გადაშორებული მამაკაცი, რომელსაც გაუკეთა სასწრაფო ოპერაცია. გაუკეთა სახელმწიფო პროგრამით, გაუკეთა საყოველთაო პროგრამით, დაფინანსეთ, რომელიც 90% დაფინანსეს სახელმწიფო ბაზონის ოპერაციას. უერთოდ ჩაიარა ნორმალურად, ორგანო გართულების გარეშე, ხა არის უკვე გაგუძების რეჟიმში. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამამ კარდიოქირურგიული პაციენტების ნაკადი 80%-ით გაზარდა. ექიმი ყვება, რომ გამოჩნდნენ ისეთი ბენეფიციარები, რომლებსაც უკვე დიდი ხანია ჯანმრთელობის პრობლემა ჰქონდათ, მაგრამ ფინანსების უქონლობის გამო სამედიცინო დაწესებულებაში მისვლას ვერ ახერხებდნენ. ეს ხალხი რეალურად განწერილი იყო იმისთვის, რომ დაღუპულიყო. ვიჟნენ ფაქტორად ბომბზე, ჰქონდათ კორონარული სერიოზული დაავადება, ეგრეთ სარქლოვანი პათოლოგიები, რომელიც გამწვავ ვერ მოდიოდნენ ექიმთან, ამიტომ საკმაოდ სერიოზული პრობლემა ჰქონდათ ამით. ძალიან მძიმე ოპერაცია იყო და ამის დაფინანსება იყო 19,000 ლარი. 70% დააფინანსა სახელმწიფო. მაწუხებდა, მაგრამ მაინც თავისებურად არ ვაქცევდი ყურადღებას, თავისებურად ამდენი თანხის გადადგა პიროვნულად მე თვითონ არ შემეძლო. საერთოდ პროგრამა არ არსებობდეს, მე კი არა საერთოდ 80% მოსახლებებისა ვერავინ ვერ მივიდოდა საავადმყოფოში. ქუთაისის კლინიკა LG-მ ფუნქციონირება 11 წლის წინ 250 კვადრატულ მეტრში 25 თანამშრომლი დაიწყო. უკვე დღეს სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელის მოსაზრებით საყოველთაო ჯანდაცვა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტია. პროგრამის მეშვეობით კლინიკა გაფართოვდა და თანამშრომელთა რაოდენობამ 200-ს გადააჭარბა.
ამან ყველაფერს მოგცა საშუალება რომ გაგვეფართოებია ჩვენი კლინიკა, რამაც მკვეთრად მოიზიდა ჩვენი პაციენტების მომართვიანობა ჩვენთან. 3-ჯერ 4-ჯერ გაიზარდა ოპერაციების რაოდენობა, როგორც თვალის, ასევე ქირურგიული, ასევე კარდიოქირურგიული. პაციენტები დღეს თავისუფლად ირჩევენ ექიმს ჩვენს კლინიკაში. თავის დროზე ხდება ჯანდაცვის სამინისტროდან ფინანსების გადმორიცხვა, რაც არ გვაფიქრებინეს ახალი სესხის აღებას. არსებობის 2 წლის მანძილზე საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამა რამდენჯერმე გაფართოვდა. ბენეფიციარები ყველას სახეს ინფორმაციას სიახლის შესახებ ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზის 15.05-ის მეშვეობით იღებდნენ. პროგრამა ფართოვდებოდა, რაც ძირითადად გამოწვეული იყო კერძო სადაზღვევო კომპანიების გასვლიდან, სადაზღვევო სისტემიდან. პირველი ეს გახდა სადაზღვევო კომპანია ალფა, რის შემდეგაც თბილისის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ჩაერთო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. 2014 წლის 1 იანვრიდან თამაშიდან გავიდა სადაზღვევო კომპანია არქიმედე, რომლის კონტინგენტიც ასევე შემოედინა საყოველთაო ჯანდაცვაში. 2014 წლის 1 აპრილიდან უკვე სოციალურად დაუცველი მოსახლეობაც საყოველთაო ჯანდაცვაში გაერთიანდა, ხოლო საბოლოო მასშტაბები მიიღო საყოველთაო ჯანდაცვამ უკვე 2014 წლის 1 სექტემბრიდან, როდესაც 0-5 წლამდე ბავშვები, საპენსიო ასაკის მოსახლეობა და მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებიც ჩაერთნენ უკვე ამ პროგრამაში. დღეისათვის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა სარგებლობს უკვე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით და ყველაზე კარგი ინდიკატორი იმისა, თუ რამდენად ეფექტურია ეს პროგრამა, გახლავთ ის, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში 6000-ზე მეტით გაიზარდა პენსიონერთა რაოდენობა, რაც პირდაპირ იმის მაჩვენებელია, რომ მოსახლეობა აქტიურად სარგებლობს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით. უბედური შემთხვევა, რომლის შესახებაც დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელი გვიყვება, ხარაგაულში მოხდა. მაღალი ძაბვის სადენზე ბოძზე ავიდა ბავშვი, თავის ყანაში ჰქონდათ ეს მაღალი ძაბვის ელექტრობოძი არის საუბარი, 9 წლის ბავშვი, რომელსაც მიიწევა ელექტროსადენმა, მოეკიდა ცეცხლი, დრო დაიკარგა ბუნებრივად სანამ დარეკეს 09-ზე, მე სანამ დარეკეს თელაში, სანამ დარეკეს ქვესადგურში, სანამ გამოითიშა ეს ყველაფერი, სანამ ბავშვი ჩამოიყვანეს უმძიმესი ტრავმა, ორივეზე მოკიდურზე იყო შემოვალილი დაზიანებები, გამომავალი იყო თავის ქალაზე, ორივე ბარძაყზე. დაიგეგმა სიზავთა ქირურგებთან ერთად ოპერაცია, ორივეზე მოკიდური დაკარგა სამწუხაროდ ბავშვმა. მოზარდ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით 2 თვის განმავლობაში 14 ოპერაცია დაუფინანსდა. ამ წუთას ბავშვი არის ჯანმრთელი, მინეროს მისი რეაბილიტაციის პროცესი. პროგრამის გარეშე შანსი 0 ჰქონდათ, იმიტომ რომ ეს უბრალოშვიდიანი ოჯახი 8 სული ოჯახში, ერთ ხარაგაულით ერთ სოფლიდან იყვნენ ძალიან გაჭირვებული და ფოტოშოპის ძალიან ყურადღებიანი შუალება, მაგრამ ძალიან გაჭირვებული. ამჟამად უკვე ყოფილი პაციენტი საკუთარ ოჯახთან ერთად მის მშობლიურ სახლში იმყოფება. ყოველდღურად ისევ ათობით ადამიანი მიმართავს საყოველთაო ჯანდაცვის ოფისებს. პროგრამის სამომავლო განვითარებაზე აქტიურად მსჯელობენ. ამ ორმა წელმა აჩვენა ის, რომ ექიმთან მისასვლელად ფინანსების არ ქონა და ბრკოლება აღარ არის.